მეგობრობა ჩვენ დაიწყეთ მაშინ, როცა შევხვდით პირველ კლასში ექსპისერთა თახში. იმამას პაწამოგზარდა შეგვიყარა ძალიან. მისი მასწავლეები ხო სულ კარგები არიან. ისახანა ჯიგარია ხანა ძალიან კაცრი, ექსკურსია როდისა ვერ გაიგებს კაცი. გაკვეთილის გამოსვლამდე რომ მითხარით რამდენია ატესტატი დავამთავროთ 12 სიმეთრი. მაცნეზე გავიხედეთ დავინახებელა. ქიმიური გადაბმები მომგვასწავლა ყველა. გალექსია თქვიკითხავდა შუშანიკის წამებას, დიდი წვალება დაშიდა ქართულის გაგებას. ეროვნულზე გასასვლელად ჩვენ გვაკლია ცოდა, გრანტის შესაძლებლად კი უფრო მეტი ცოდნა. გამესა გაგზაწარი მესამე ზიადი და მე რომ ჩააბარებ Move your body. დენე მერენემი მარტიცად დავალომას გაკვეთილზე 100 ოქრო გაიცა. მაიამქვე კონტინენტი დამანახეთ ერთი. ნიშნისათვის რომ გჭირდება ხალხო არ წამყვეცი. საუტარო გადმოვიდა კლას დაეთყო მასა. უდანაშაულოზურას მასი მხოვდა გასვლა. სამხრეთ კაროლინიდან გვესალმება გუნჯულია. პრეზიდენტობას აპირებს ჩვენი ლევან ხარბედია. ქოია ოდურგიშვილი მედლებისთვის შრომობენ. კომათვარა დალომიძე რუიანისთვის ომობენ. ნანუკა და მუსეიძე ერთად მოვიაზრებით. კლასში ომი გაიმართა, არ სვანია დრაშვები. ახლა წამდე ცოტა დრო, სეზონი კი დაიწყო. დაჯეჭვაზე ბომბები ხომ მთელი სკოლა აიყო. გამოვარდა დიანა, დაიმკრა ოქმები. ხოფაცევის გაბაში კი ჩამწერაურები. თარიღები ყველგან მოიხსენია. ანანო და რიზიკოსის ისტორია ესენია. ეროვნულზე გასასვლელად ატესტატი გჭირდება. კემპაშვილის გასაღები კი მუდამ ძვირად გვიჭდება. ბაზაშუმა წაბრუნღარა კლასში 1 ორჯერ. დინაშელამ შეგვასწავლა პრეზენტაცია გჭირდება. ბოლო მერხის ჰობი იყო გაეჭრათ ყველა. ლასხეშულა გოზალიშვილს კი ებძვიან ჯერაც. საგინაშულს ასთან მეჭი იმდენჯერ აქვს ნარეკი. უკვე ესე პასუხობენ. მარი სათხარაშვილი. ანანია დოლიძე და კლასის ნიუ ბავშვები ზულელებს და უძებნურებს უყურებენ აქტებით. ვიკა დიეტაზე ყოფნა ისე მაგრად მომეს და რომ ფეტეს ხაჭაპოში მაკარონებს დაჯერდა. მე 11 კლასში გადმოვიდა ლიზა. დამა შემდეგ ჩვენი მერხი რვიბალიშად იქცა. წუწუმია ბავშვობიდან მემორიში არ ჩდება. დაბანკეზე ფოტოს როცაც უცებს ადღაც გაქრება. გაენამ კოლ დაიყვირა, გაიყვიძე. ადეკით ხოდენაკი სეზიახდა ყველანი ხარ ნაკლებ. ექსკურსიას მისდაგვიდა და დაწავიღეთ ღვინო. ვალიმ გიხამეთ ეგეთ ხარ და მიხრეთ შუბო. ალექსა და ბიჭები რომ უბერავდნენ ფუტბოლს. გოგოები შემოსავალ უღებდნენ რე ფოტოს. მეხუთე კლას დაუბრუნდეთ გადმოვიდა ანრი. თავსაჭერებს ინხიდან რე რომის გლოვნი არის. აუ ყველა გარერკალი ქალია ქაში. ანთამ უნდა გაიყარე შეაშიათ ბავშვი. ბანკეტი ხომ ის დღე არის რაც საერთოდ ხელყვას. იმედია გადასფარა შორის სცენას 12 წლის მეგობრობა ჩვენ კლას უკვე დაეთყო. ვალიმას კი ჩვენი სიტუნ გონი სულაც არ ეყო. ამისათვის საჭირო არ დავკარგოთ ერთობა და ყოველთვის აღვდგინეთ ჩვენი ურთიერთობა.